კარიერა ჩამოევა 23 წლის თბილისიდან. მუშაობ ლინგვისტურ ორგანიზაციაში ადმინისტრატორის ასისტენტად. თარგმნიას სხვადასხვა ტექსტებს სხვადასხვა ენებიდან. ასევე მეხება სხვადასხვა საოფისო საქმეები, ისეთი როგორიც უბრალოდ წერილის დაწერა გაგზავნა, ჩემი სამსახური ძალიან შორსაა ხელოვნებისგან და ზოგჯერ სიცარიელეს გრძნობ და სიმღერა მინდა ხოლმე სამსახურში, ეს შემოდის რეპეტიციაში, ჩუმად იყავი, რაღაც დაიწყე სიმღერა და ჩუმად მე ძალიან sorry პირველ სეზონში ვიღებდი მონაწილეობას, თუმცა მაგ წელს არ გამიმართა და არც ერთი წვრთნელი არ შემომიტრიალდა. უფრო გამოცდილი მოვდივარ წელს, იმედი მაქვს, რომ რა თქმა უნდა ერთი მაინც შემომიტრიალდება. არ მითქვამს ჩემი ოჯახის წევრებისთვის, რომ ვიღებ მონაწილეობას ვოისში, მხოლოდ უთხარი ჩემს სერც და ქალს. და თუკი გადავალ, ეს ძალიან გაახარებს ჩემი ოჯახის წევრებს და დიდი სურპრიზი იქნება მათთვის. აბა თუ იმღერებ კარგად ხარ. Come fly to Miami Beach on a Hollywood road. Ground take me there. What? Самое горько было. Design in a New York. I'm in a New York. I'm in a New York. Oh, oh, oh. Set it on fire. Oh, oh, oh. Bye. ბრავო. მოგესალმები. გამარჯობათ. თქვენი სახელი? ხომოვასა. ლეილა. ლეილა, ისე კარგად იმღერე, რომ აი მეტი არ შეიძლება. ინერვიულე მაგრად. ძალიან მაგრად იმღერე. არ ვიცი ინერვიულე იღელვე თუ რაკენი, აი ფაქტია, რომ ისე კარგად იმღერე, რომ პით დასაწყისშივე შემოუფრუნდი, იმიტომ რომ მოქმედა ჩემზე ძალიან. ძალიან მაგარი გოგო ხარ. მადლობა. საყვარელო, ხო იცი რომ ქალაქს ემღეროდი არა. კარგი გოგო ხარ. თავაზობ იმ ქალაქის ვირუსით დაგაავადო შენ. ნიუ-იორკის ემოციით, ნიუ-იორკის შინაგანი სითფოთი, სიგიჟეთი, პროფესიონალიზმით და სხვა სამყაროთი. It's up to you. შენი არჩევანია. ანუ მეც უნდა შემოგთავაზო, ხო, ეხლა რას გავაკეთებ, ხო? ესე იგი ვაცხობ გემრიელ პიცას. ხო, მეტი რა შეთანხმდა? ნუ კარგ სიმღერებს გიმღერებ ხანდახან. გაგილამაზებ წუთის ოფელს. და შენც გამღერებ იმას, რაც შენ გაგისწორდება ყველაზე მეტად. ჩემთან ძალიან კომფორტულია მუშაობა, გაგებული გექნება კულუარებში მაინც. არის აქ ისეთი თემა, ნუ ძალიან გამიხარდება, ისეთი გოგო ხარ, რომ აი გავგიჟდები სიხარულით ჩემთან თუ წამოხვალ. მაგრამ რა ვიცი. ლეილა, მე ვიქნები ძალიან მოხარული და ბედნიერი თუ წამოხვალ ჩემთან, მართლა. იმიტომ რომ აი ფანტასტიკური გოგო ხარ და ისე კარგად იმღერე, რომ აი
ძალიან გამიჭირდება თუ წახო სხვასთან. მიუხედავად ისა, რომ აი არა ჩოლები კოლეგებისგანაც ჩემი აქ. მაინც ძალიან გამიჭირდება და ცოტა მეწყინება კიდეს. მაგრამ შენი გადასაწყვეტია. ეს მის დაშინებებზე გადა. არა, არა. არა, არა, მერე. ცოტა მეწყინება კიდეს. ოდიკო. არა, არა, არა. გული დამწყდება მეწყინება თორემ. კაი, ხუმრობ საყვარელო. დროა ხო? არ ვიცი მართლა, არ ვიცი. გულმა რაც გიკარნა. გული რასაც გეუბნება ის ად საყვარელო, ეს შენი ის არის არჩევანი. ნუ შენი კომფორტისთვის ვისთან? სად იგრძნობთ? ვისთანაც შენ წარმოიდგენ რომ უფრო შეძლებ რომ რაღაცა გააკეთო ის რაც შენ შეგიძლია და უფრო მოერგები კომფორტულად? კარგით. მოკლე ვიქნები და მეავირჩევ ნუცას. Yes, მე მომიგე. მომიგე. გილოსო. მოდი, მოდი, მოდი. შენი დაწოვეს ხარხამშრალი. დააყვარე. აი გოჩა. მე ვიანური გადაწყვეტილებას ფაქტში. შენი გრძენი ეს გოჩა. გილოცავ ნუც. Я. გილოცავ. აი როგორ მილოცავენ ხო ხედავ შენ. გილოცავ. ძეილი. საუცარი ხმით. გაგვაპანჩუ რა. კარგი გოგო. ძალიან მაგარი გოგო. აი გოგო გილოცავ. სასე ხმა ქონდა. ძალიან სასე ხმა ქონდა. მაგრამ ერთი ნაწილი დამაკლდა ამ სიმღერის. აქ უნდა ბოლოს აი აფრენს. აუ ნუცა მაგარი გოგოა ძალიან გილოცავ. გაგოგო და ის ემბრი აქ ძალიან მაგარი. პანჩუ. ემბრისკაი ტექნიკულად და სკაი. გაგვაპანღურა მე და ნუცა. მთავარია რომ ისეთი ღრმა ხმა აქ რა. ეს ის ლიგა გროზიჟი ხდები, ეს ლიგა გროზიჟი ხდები. დავასწარი გილოცავ. მალე მოგილოცავო. დაგიხარია რა, მაგრამ დაგიხარია. ძალიან მაგარი ხარ. რა გაფედი შეგაწყერ. ანუ ძალიან ძალიან მაგარი ხარ მოასწრე. აი, ამ გვაცალე რომ გენერვიულა ეგრევე რა ის ის. ეგ იყო ყველაზე მაგარი. როგორც ყოველთვის მაგარი. ძალიან რაღაცა კომპოზიცია რაც ძალიან მაგრამ მიყვარს და არის რაღაცა კომპოზიცია რაც არ აბსოლუტოდ გულგრი მაგრამ ის მომენტიც რომ აი ჩემოსაყვარელს ქალაქსა იყო ლაპარაკი და სიმღერა ეს რა თქმა უნდა ავტომატურად მაგრამ